გამარჯობა მეგობრებო, Ground and Pound Georgia დაბრუნდა მე-16 ეპიზოდით. მე დავდო აქ ვართ და პირველ რიგში მოდი თქვათ, რომ წინა ვიდეოში პატარა ჩეპე გაგვეპარა რა. და ბოდიშს ვიხდით მოკლედ, ჩვენც მოკლედ ვიზრდებით, ვითარდებით რამე რუმე და კაია, როში ამჩნია სპეციალურად თქვენი თქო გაინტერესებდა მეგობრებო თუ არა. ხო, როში ამჩნიოდი და მადლობა რა, ეგეთ რაღაცები გვეხმარება რომ განვითარდეთ და უკეთესი ვიდეოები გადავიღოთ იდეაში. ეგ ხარვეზი რაც გქონდა ეხა წინა ვიდეოში მანამდე არ გქონია. ხო, მაგრამ მოკლედ ხდება ხოლმე რა და არაფერია და მოკლედ ეგეთი მსგავსი ხარვეზი აღარ გვექნება არასდროს რა. მივყვეთ ეხა ჩვენ საქმეს. კი, ჯობია რომ ჩვენ საქმეზე გადავიდეთ ახლა და მოდი ჯერ UFC 318 იყო მოკლედ წინა კარტი და რა სიტყვი ჯერ ემოციები მითხარი ჩემო ძმო. რავი, ძალიან მაგარი კარტი იყო იდეაში რისთვისაც იყო გაკეთებული. ეგ კარტი მთლიანად იგივენთი ხო იდეალურად გამოვიდა ეგ ამბავი რა და სტიმპორი გაცილეს ისე როგორც ეკუთვნოდა ჩემი აზრით და რავი აი რომ დამთავრდა ჩხუბი ხო რეალური იყო ვინ მოიგო ვინ წააგო მაგრამ ის მომენტი უშუალოდ რომ ემშვიდობებოდნენ დასტინს იყო ჩემთვის ძალიან ემოციური ძალიან აი რავი ერთ-ერთი საყვარელი ადამიანი რომ მიდის სპორტიდან პარალელი გავავალო ხა მესი რო წავიდეს რა ფეხბურთიდან. ხა ზუსტად იდენტურად ვერ იქნება ჩემთვის, იმიტომ რომ მესი ხა იცი ჩემთვის რატომ მაგიტო აქ მიფინგალებული ეგტო. ბიჭო იცი რა რატო არ იცი რონალდო? მესიმ დახურა ფეხბურთი რა. რონალდო ვერ დახურა. ხო, აი ეგ სწორი პარალელია. აი ყოჩა, მე მეგონა რომ თვითონ ეს და მე დასტიმპორია ძალიან მიყვარს და რონალდოც ჩემთვის პირველი არის რა. და მაგიტომ უფრო რონალდოსთან მოვლებ არის, მაგრამ რონალდოს აქვს მოგებული ბევრი რაღაც და გადავერთოთ ეხა ფეხბურთზე. ინტერვიუს გარდა ვერ შეეხო ვებს. ერთი რაც დავაკვირდი UFC 318-ის კარტს რა თვითონ. პრელიმინარი კარტი იყო ძალიან ისეთი რასაც ვფიქრობ, არა, ხო, თან. სხვააც ვიძახი, ანუ რასაც ვფიქრობდი, ისე წამოვიდა და main card-ი საერთოდ სხვანაირად წამოვიდა. ნუ ეხა პორიე მაქსი ძალიან ისე იყო, ხო, აი ნახე პატრისიო პიტბულის მოგებას არ ველოდებოდი სიმართლე რომ გითხრათ. მაიკლ ჯონსონის მოგება ხო საოცრება იყო, თუმცა ზელი უბერიც არ არის რა ის მებრძოლი, თუმცა ხო რა მაიკლ ჯონსონის მოგება მაინც არ წარმომედგინა რა, ეხა პროსპექტი არის, მაინც ასე თუ ისე სტრაფეში ჯოუნი და 40 წლის ხო, ხელები, ყოველთვის სწრაფი ხელები ქონდა მაიკლ ჯონსონს, ლაითვეიტში მით უმეტეს, ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი ხელები ქონდა, ერთ-ერთი კი მეგონი ყველაზე სწრაფი ხელები ქონდა, თუმცა მაინც არ მეგონა რომ ზელი უბერს მოუგებდა. მეთქი ეს მშიერია, ხო, ვინ არის? და მაგარა და მეთქი და მაგარი კაცია და ჰოლანდის წაგებას არ ველოდებოდი კიდე და ჰოლანდი ძალიან ახლოს იყო მოიგო, მაგრამ აი საში თავის თავს არ გავდა რა. კევინ არ ჰოლანდი ლაპარაკობდა. აი რაც ჩვევია ხოლმე, რაღაცა აი რუსულ ჟარგონს გამოვიყენებ ბოდიში თქვენთან და ხოდი არ ქონდა. ჰოლანდს და ბოლოსკენ რაღაცი, მაგრამ ბოლოსკენ გათანგულები იყვნენ ორივე, ვეღარ იდგნენ ფეხზე, ვეღარც ურტყავდნენ ვერაფერი და მოკლედ decision-ით მოიგო დირო. კი და კევინ ჰოლანდმა კიდევ ერთხელ დაამტკიცა რომ ყველაზე უცნაური ადამიანი არის. ანუ ტიპმა ტოპ 15-ში იყო და ტოპ 15-ის გარეთ აიღო ბრძოლა და თან წააგო. აი არ ვიცი რა. ვეტერანთან. ხო, ვეტერანთან. პაულო კოსტამ მოიგო კიდე. პაულო კოსტამ მოიგო შესანიშნავი პერფორმანსით. ეგ ბრძოლა კოპილოვის წინააღმდეგ. მე როგორ შევაფასებდი მაგ ბრძოლას, რომ აი პაულო კოსტას წინ იყო დაკიდული გრუშა და ურტყავდა. მაგრა და იყო რა. ძალიან მაგრა და აზიანა, თან ტანში დარტყმები იდეალურად ჰქონდა ჩასული რამდენიმეჯერ კომბინირებული ისე გაუტარა, რომ აშკარად იმოქმედა რა, მაგრამ კოპილოვის გამძლეობაზე და სტამინაზე, ენერგიაზე და მე მგონია რომ პირველ რაუნდში კოპილოვი გააკვირვა და მერე უკვე ვეღარაფერი ვეღარ ქნა, მაგ გაკვირვებიდან გამომდინარე, ანუ ვერ მოუფიქრა ვერაფერი, იმიტომ რომ საეჭოდ ინერტული იყო რა. საერთოდ არ უტევდა კოპილოვი, რაც რავი, ეგეთ რაღაც არ ჩვევია არასდროს. ახლა კოპილოვი არ არის ჩემთვის ის მებრძოლი, რომელიც კომენზე უნდა იბრძოდეს, მით უმეტეს pay-per-view UFC 318-ის უზიანაში, მაგრამ ხო, აი კიდე ერთი ჩხუბი რა. აი ამ წონაზე, ეხლა რო ახსენე, ეხლა უცბად გამახსენდა ვეტორი ალენი. ძალიან მაგარი ბრძოლა იყო. ხვირი ხო, თავიდან მაგრად დაზიანდა, მაგრამ მაგრად
იმოქმედა ჩვენ ძმაზე. ვეტორის პერფორმანსზე კი და მოკლედ ძალიან მაგარი საბოლოო ჯამში მაგარი კარტი იყო, გოტიემ მოიგო კიდე. კი, ძალიან არ გამიკვირდა და ნუ ხო, ბოლოს შევაჯამებ ერთს, ახლა მეც ვიტყვი ერთ-ორ სიტყვას პორიე ჰოლოვეიზე. თავის მომენტები ქონდა პორიესაც. ისე არ ყოფილა რომ მაქსი გამოვიდა, გადაუარა რა. პირველი რაუნდი გადაუარა, მეორე რაუნდში მაქსი უგებდა ჩემი აზრით, თუმცა აი იქ რო წააქცია მაქსი რა. აი ეს ნოკდაუნი ჰქონდა მაქს და იქ აფერქათი მოუქნია და მაქსმა ეგ რო აიცილა, აი მან გადარჩა სიკუდილს იმედა. გილიოტინაზე გადავიდა მე ეგ. ხო და ეგ იცი როგორი თემა იყო? სულელური არის ჩემი აზრით, მაგრამ პორიეს უნდა ეცადა რა. აი ამ ბრძოლაში ერთი გილიოტინა უნდა ეცადა. აი მოკლედ მაქსი ჩამოგა. ილია თუ ჩვენ საყვარელ მებრძოლებს თიშავს და ანადგურებს, მაქსი ჩამოგვიყალიბ და გამფუჭევ გრინჩია რა. ზუსტად. კორეელი ზომბი გააცილეს კორეაში და კიდე კაი ეგრე არ გააცილო. KO-ი მოუგო, ხო რა. იყო ახლოს სხვათა შორის. პირველ რაუნდში მაგარი ახლოს იყო. და მაქსი საერთოდ სხვა მებრძოლი არის lightweight-ში, რა ხელებიც აშკარად დამძიმებული აქვს. ხელები დამძიმებული და მანამდე ხა ხო იჩხვა პორიესთან მეორე ჩხუბი, მაგრამ იქ ცოტა სხვანაირად იყო. აქ უფრო მასიური იყო რა. აშკარად მიიწევს რა, ითხოვს. ხო, კამრისკენ იცი რა არის? აი ჩემი აზრით. შენ რას იძახდი წინაზე რომ ინახდებს მაგ ბრძოლასო რა? ხო, მოყვები ბოლომდე მაგაში რომ მაგას ჩალიჩურს უკვე მაგას აკეთებს რა. აი ჩემი აზრით ეხა გეიჯიზე მეტადაც იმსახურებს, იმიტომ რომ მინიმუმ გეიჯი სასწაულად გათიშა. და მერე წამოვიდა lightweight-ში და პორიეზე ხე ვერ იტყვი რომ ვოშტ ტიპი არის რა. არა, პორიე პრობლემა შეუფნიდა რა, ყველას ალბათ. ძალიან მაგარი კაცი, რომელმაც სწორ დროს დაასრულა კარიერა, ჩემი აზრით. კი. აი მე მგონია რომ ეხლა მაქსთან რო იჩხუბა და ამის მერე კიდე გაეგრძელებინა თავის კარიერა, უფრო ცუდად წავიდა და ყველაფერი. და მაგიტო გააცილეს ესე ჩემი აზრით რომ დაგეგმილი იყო ყველანაირად ორგანიზებული იყო, იდეალური გაცილება მოუწყვეს და თავის შტატში ჩაუტარეს ლუიზიანაში, სახლში იჩხუბა, 5 მილიონი მოყუნა, ჩეკი აიღო, წავიდა რა, გემრიელად. რა ჟურნალისტივით იძახი, ხო, იძახიან რომ არავინ არ იცისო, იმამდენს იღებსო, ჩვენ არ ვიცით ნორმალურად. ეგ ბაზარი არ არის, მაგრამ რა თუნდა მაგას ხალაპარაკი რა, ეხა ჩეკი მოღუნა წავიდა რა. ეხა ძალიან მაგრადაც უნდა თვითონ რომ მოეკო მაგაში ეჭვი არ მეპარება. უბრალოდ იცი სად დაეწყო პორიეს რომ თავი არ დაუზრდა რეალურად. იცი სად დაეწყო წასასვლელი რომ იყო პორიე, აი ბოლო წამში რო არ დადგა. დადგა, არა, ეგ არ იყო რა, ეგ ის არ იყო, რასაც პორიე გააკეთა 2 წლის უკან. მან არის დაუმარცხებელი. მაგათ წამში, რავი, მაქსის მოგება როგორ ტანში უტყათა. ხო. და მიხვდა პორიე რომ დამუშავებული აქ ეგ. ანუ იცი ზუსტად სად როგორ მაგათ წამში სად როგორ უნდა გათხოვოს. გეიჯის ეგრე არ გათიშა, ტანიდან რო ავიდა თავში. ძალიან მაგარი კაცია მაქსი. კი, ეხა არ მოგატყუოთ იმან რომ ილიაზე რას ლაპარაკობს, ანუ ეგ ლოგიკური არის რა, ეხა ტიპი lightweight-ში ამოვიდა რა და lightweight-ში დახვდა ჩემპიონი ილია. რა ქნას მაგარი კაცი არის რომ გამჩიშაო. მაქს უხარია რომ ილია დახვდა. ხო, ანუ ფიზიკურად მაქსი welter-ში ვერ წავა, ხო? ანუ ორი წონა არის, სადაც შეუძლია. ფეზერში ისე ვოლკია ჩემპიონი, რომელმაც სამჯერ ცემა რა, ეხა ფიზიკურად ანუ აზრი აღარ აქვს იქ ჩასვლას. აქ ამოვიდა და ვინც ბრუტალურად გათიშა თავის კარიერაში ერთადერთი ილია lightweight-ში ჩემპიონი დახვდა. ანუ სხვა რა ქნას, ხო? ანუ და ვოლკი რომ ამოვიდეს lightweight-ში შენი აზრით რას ვოლკებს ამოვა lightweight-ში ჩემი აზრით და მაქს რო ეჭყუბავს, ჩემი აზრით მაქს უკეთესი შანსები აქვს. ჩემი აზრით მაქსი მოუგებს lightweight-ში. მეც ეგ მგონი. კი, იმიტომ რომ აი ძალიან დაბალი წონა მაქსისთვის ეგ წონა რა, ხელებში ძალა არა აქ თითქოს ყველაფერი აქ ტექნიკა. მაგიტო იგებდა სულ გადაწყვეტ კატარს რო დაარტყავ 7000 ჯერ და ვერ გათიშავ. ხო. ცოტა ისეთი თემაა, კი ბაზარი არა, მაგრად ცემა და ასე შემდეგ, მაგრამ მაგდენჯერ რო ტიპს დაარტყავ უნდა გათიშო რა. ხო რა. კაი, მოკლედ UFC 318 მოვრჩით, ხო? და გავიარეთ დასტინ პორიეც გავაცილეთ. დიდად ჩაღრმავებაც არ გვინდა მაგ ხო, მაინც ემოციურია. კი. ელო დიამანტის პონჩი. მოკლედ წავედით აბუ-დაბიში. პირველი რაც მინდა გითხრათ, რომ ეს კარტი
ძალიან ადრეულად იწყება ჩვენთვის და ძლივს ნორმალური ძილი გვეღირსება ყველას. პრელიმინარი კარდი იწყება 8 საათზე, 11-ზე იწყება მეინ კარდი და მოკლედ კარგ დროს უყურებთ ამ კარტს რა. პირველი იმას ვიტყვი, რომ ამ კარდის ერთ-ერთი მთავარი ბრძოლა უნდა ყოფილიყო ელოევი პიკო, მაგრამ ელოევი რეკორდს ამყარებს ჩახსნებში. ვისაუბრეთ მაგაზე უკვე და ხო, მოკლედ ელოევი არ იქნება. ვინც ყავს იმაზე ვარ, რომ ალბათ მალე ელოევს ჩაენიშნება საქამრე რა. აი ხო, მეც მაგას ვფიქრობ, ეგრე იქნება, გეთანხმები, თუმცა აი რავი რა, აი რომ წარმოიდგინე როგორი არის, რომ დებიუტანტთან არ ნიშნავ ბრძოლას, უბრალოდ ჩანიშნავ ბრძოლას, ჩაიხსნები და მე კამარაზე ჩხუბობ ცოტა რაღაცა, აი არასერიოზულია ჩემი აზრით. თუმცა მოდი ახლა კარტს მივხედოთ. ვინც ყავს იმათზე ვილაპარაკოთ რა და პრელიმინარი კარტით მინდა დავიწყო heavyweight-ით მარტინ ბუდაი თუ მე მგონი ესე ითქმება ბუდაი კი და მარკუს ბუშეშას დებიუტი არის 5-1-ზე მე ჯიუ-ჯიტსუს ლეგენდა არის ბუშეშა როგორც უნახე მასტერია რა აი მენა მასტერი არის მარკუს ბუშეშა რა და წერან სანამ დავიწყებდი ჩაწერას შენ ფიქრობ რომ მოიგებს როგორც ხო ბუდაი და მე პირიქით ვფიქრობ რა იცი რა არის ჩემო მოდი შენ ბუდაიზე ისაუბრე მეგობა რომ ბუდაის აქვს 6 ბრძოლა ჩატარებული UFC-ში საიდანაც ერთი ბრძოლა წააგო და ისიც ლეგენდარულ შამილ გაზიერდა ტოპ კონტენდერი მომავალი ჩემპიონი გოუთთან წააგო რა იმ ადამიანთან წააგო ვისთანაც რავი ბრძოლას თავს არიდებს ყველა ალბათ ტომას პინალის გაიქცევა უცნობად და ჯონ ჯონსი რა თქმა უნდა ტომას პინალის გამო კი არა მაგითო დაამთავრა მაგის და კორტეს აკოს გაზიევი მოდის შენს გამო ხო და რეალურად იმ ესმის ჯიუ-ჯიტსუს ბევრი ლეგენდა ყოლია მაგრამ ამ შემთხვევაში იმ ლოგიკას უფრო ვემხრობი რომ აი როგორც მუსუ მეჩს გაუკეთეს ცალკე ტურნირი შეუქმნა იმას იმიტომ რომ ეგ პროსპექტი უნდათ რომ ბრენჩი ყოფილიყო UFC-ში ცალკე ივენტი როგორც გაუკეთა იმან რო იყოს ბუშეშა კი ბაზარი არა მაგრამ ბუდაი ბრუტალური ფინიშერია რა აუ ეხლა რას დაუკვირდი იცი ბიჭო ტიპი არის 30 სანტიმეტრით მაღალი ვინ ბუდაი ხო 30 ხო მაგრამ რიჩი ბუშეშას უფრო მეტი აქვს ესე ყავს სურო წევს რა შანსი არა რა მეტრა 63 შეჩი ანუ ესე წერია და იმედია შეცვალა აი გამორიცხულია და რა მეტრა 63 ტიპი ჰიპა უნდა იყოს მაშინ არა რა მეტრა 63 არის გამორიცხული შენს ხო იცი ნახეთ მაგალითად მეტრა 91-ია არ გამიკვირდა მაგარი მეთქი რა 30 სანტიმეტრით მაღალი heavyweight-ია მეტრა 60 წარმოიდი აი რა heavyweight-ი ჩხუბო კორმიე იყო ერთ-ერთი ყოს დაღალი ეგ არის ხო წონაში 5 კილო აქვს ხო ეს ნაღდი იქნება 120 კილო რო იქნება ბუდაი დარწმუნებული ვარ მაგაში მეტრა 60 ხო რა საუბრობდი ჩემს ხო და ბუდაი ძალიან გამოცდილი სლოვაკი მებრძოლი არის მეგობრებო ასაკშიც მცირე და ახალგაზრდა არის გამარჯვებები აქვს როგორც ნოკაუტით ასევე სამიშენით ძირითადად ნოკაუტით და მგონია რომ ეს MMA-ის ექსპერიენსი რაც არის შერეული საბრძოლო ხელოვნების გამოცდილება ძალიან დიდ როლს ითამაშებს მაგ შემთხვევაში ხა და ტვინი ხო არ გახსოვს ანდერდოგი რომელია ბუდაი აი რამხელა ანდერდოგი იცი უნდა იყოს ძალიან დიდი ანდერდოგია არ ვიცი მე აი რა ლოგიკით უნდა იყოს მაგას ვერ ხვდები აი არ და აი ლუისმა როგორც თქვა რა ეს ტაქსი დრაივერი კიდე მომიყვარეთ ბრაზილიელიო და კიდე მოუგებო რა იცი რა თემა არის ეხ შენ ლოგიკურად როგორც მიუყვები სწორი არის რა ყველაფერში გეთანხმები რომ ეგეთი ანდერდოგიც არ უნდა იყოს თუმცა ბუშეშას 1 თუ 2 ბრძოლა ვნახე ნუ სულ 6 აქვს 1 აქვს წაგებული და ძალიან მაგარი მოჭიდავია რა თვითონ მოჭიდავეც მაგარია გასაგებია მაგრამ ჭიდაობა ბრძოლა ფეხზე იწყება კი ფეხზე ეგრევე ფეხში ჩავა ანუ აუცილებლად და takedown defense ბუდაის როგორი აქვს შენი აზრით არ ვიცი მე მგონია რომ წააქცევს პროცენტულობას გადავხედავ ახლა მე მგონია რომ წააქცევს ბუშეშა არის
ძალიან აი ხა რასაც უყურე რა ეხა იცი რა თემა არის UFC-ში რომ მოდიხარ ბაზარი არ არის სხვა დონე არის რა მაგრამ ძალიან მაგარი მოჭიდავია და პლუს მაგას ემატება ეს ტეიქდაუნი არა აქვს თუ დაისთვის გაკეთებული გაუკეთებს გასაგებია აუცილებლად წააქცევს გასაგებია ორი თემა არის მანდ რა ბუშეშას ბრძოლას რაც უყურე ეგ მომწონს ყველაზე მეტად რომ ძალიან ჭკვიანურად იქცევა ქვევით და რას გულისხმობ ახლა რა როდესაც წააქცევს მეტოქეს სულელურად აი ენტონი ერნანდეს ახასიათებს მაგალითად ეგ რომ აუცილებლად ეგრევე კისერს ეძებს საბმიშენს ეძებს რა ეგრევე და ხშირად მაგის გამო პოზიციას კარგავს რა ბუშეშას რაც დაუკვირდი რაც ვნახე სულ არის ეგრე რომ სანამ დარწმუნებული არ იქნება რომ აი აქედან უნდა შეუტიოს და პოზიციას არ დაკარგავს მაგას აკეთებს ანუ რას გულისხმობ ახლა ძალიან დიდი შანსი არის რომ თუნდაც არ დაასაბმითოს და ძალიან მოსაწყენ ბრძოლაში მივიდეს გადაწყვეტილება თან ბუდაიც არ გამოირჩევა UFC-ში ფინიშები რაც აქვს ძირითადად აქვს მანამდე იდეაში ხო რავი საინტერესოა მაგრამ რავი აფსეთი უფრო მოსაოდნელია ჩემთვის ვიდრე ლოგიკური და სრულიად უქმე იქერები უყურებენ მაგაში მოყვები რა იმიტომ რომ დებიუტანტია მაინც დებიუტანტის წნეხი სხვა არის მით უმეტეს გამოცდილებაც არ აქვს ხა იმდენი 6 MMA-ის ბრძოლა აქვს ჩატარებული თუმცა მაინც ხო ხდები მე თან ამასაკში რომ გადამოდის UFC-ში 35 წლისაა კი ბატონო 33 წლის ბუდარი მოკლედ ეხა პრელიმინარი ქარდის გამხსნელზე რომ დიდხანს არ გავჩერდეთ ჩემოწმო მოდი გადავიდეთ შემდეგ ბრძოლას და შენ გინდოდა საუბარი როგორც მახსოვს იბო ასლანზე ბილი ელეკანას ხვდები იბო ასლანი სამოგევიან სტრიქზე იყო მაგრამ კუტელა მომგახსოვს ეგ ივენტში რამხელა ანდერდოგი იყო კუტელა ხო და რა უკნა სამიშენზე რომ დაიჭირა ჩვენი თურქი ძმა კომენტარები ვნახე იბო ასლანის და მიიწევს რომ თურქეთში უნდა ჩატარება ივენტის ჩემი აზრით ძალიან გაუჭირდება აი ხა მაგაზე არ ვილაპარაკოთ რა პერსპექტივა არის მაგისი და ასე შემდეგ უბრალოდ იბო ასლანი მშიერი ახალგაზრდა არის რა თან ხდება ელკანას რომელიც ჩემი აზრით იბო ასლანისთვის ნაჩუქარი ოპონენტია ну მე ესე ვფიქრობ TKO-ს ველოდებიან KO-ს ამ ბრძოლაში ხო აუცილებლად ვიყურება ვისგან ველოდები რა თქმა უნდა ჩვენი ძმა იბო ასლანისგან რავი საინტერესო რომ გონია 100%-ით აი მაგაში მოყვა და ეგეც მგონია რომ ხო იბო წესით მოიგებს რა წესით არ უნდა გაუჭირდეს ჩემი აზრით მაშინ ბევრი თუ არა ხო ელეკანაც ახლა არ არის ცუდი მებრძოლი თუმცა განსხვავება არის რა ჩემი აზრით ამ ორ შორის კლასში განსხვავება იქნება და ასლანი ჩემი აზრით დააძინებს თან გაუთიშავი არ არის ელეკანი კაი, მოდი, გადავიდეთ. ხო, გაუთიშავი ნაღდა და რა. შოთა შორის ერთ-ერთ მამხარდის მონაწილემ დააფინიშა წინა რა სადებიუტო ბრძოლაში, იანვარში ქონდა სადებიუტო ბრძოლა და ვისაუბრეთ მერე ვინც დააფინიშა იმადაც. კი ბატონო. ბლექშირზე გინდა დალაპარაკი. კი, დეიმონ ბლექშირი ხდება დეივი გრანტს და ამ ბრძოლაში პირდაპირ აი ერთი იმის ლაპარაკი, იმიტომ რომ გადაწყვეტილება მგონია აი უპირობოდ. ან ერთი ვარიანტი არის, რომ ბლექშირმა დაასაბმითოს, მაგრამ აი ეგეც ნაკლებად მოსაოდნელი მგონია რა, მაგრამ ბლექშირი ის არის რა, მაგარი მებრძოლია ძალიან. ტვისტერი აქვს ხოთშორის გაკეთებული. ბლექშირს ხო, და სულ მე მგონი სამკაცს აქვს UFC-ში, UFC ისტორიაში გაკეთებული. მეოთხე იყო მგონი ბლექშირი. ბლექშირი ძალიან კარგი სამიშენ არტისტი არის, ესე ვთქვათ. უბრალოდ ძალიან არასტაბილურია ჩემი აზრით. ხო, იცი რა არის, ჯეიკ ბაუტისტასთან აქ წაგებული და მონტელ ჯექსონთან KO-თი 18 წამში წააგო რა. ეხა ეგ ცოტა ისეთი ის ხო წაგება და ბაუტისტასთან წააგო გადაწყვეტილებით. ეხა ბაუტისტა ტოპ მებრძოლია ჩემი აზრით ბოქსერზე უკეთესია. ბაუტისტასთან პაჩი მიქცეც აღწაგებული. ხო და ამიტომ ხო აი ეგ ცოტა ისეთი თემა არის და ასევე ბაშართან წააგო და ბაშარათიც კარგი მებრძოლი არის. და მოკლედ ხო რა, ისა წაგებები აქვს რა, მაგრამ მე მგონია რომ მაინც მოუგებს დეივი გრანტს რა. გრანტი მაინც დიდად უფრო ისეთი მებრძოლი არის რა.
რომ ეგეც არასტაბილური არის და სხვადასხვა სამიშენები გრანცაც უყვარს და ჩემი აზრით უფრო პარტერში წავა ეგ ბრძოლა და ვერც ერთი ვერ დაასაბუთებს ჩემი აზრით და ბოლოს გადაწყვეტილებით მორჩება ეგ ბრძოლა რა და მგონია რომ ბლექშირი მაინც მოიგებს სიმართლე გითხრათ კოეფიციენტები როგორ არის მაგრამ ბლექშირის მოგება მაინც მგონია უფრო მგონია რომ ბლექშირი იქნება ფავორიტი ამიტომ ხო ასაკიდან მოვიწყდა კიდე რომ მეთქვა გრანტი არის 39 წლის და 30 არის დეიმონ ბლექშირი ამიტომ ჩემოწმაო შენ სავარაუდოდ ბლექშირზე მოვიყო დიდად არ გადამიხედავს მაგ ჩხუბისთვის იმიტომ რომ არასტაბილურია ბლექშირი რა ჩემში მოდი ახლა გადავიდეთ უფრო ვრცლად სალაპარაკო ჩხუბზე და მოკლედ დებიუტანტი ბენთემვეითის პრაის მიჩელი ხდება საიდ ნურმაგომედოვს სალიხოვის აფსეტზე არ ვთქვათ არაფერი სალიხოვის აფსეტი გონია რომ წამოვა რეალი არ გონია რეალმა ეგ ჩხუბი წააგოს რა გუშინ ამირან გოგოლაძე იყო ჩვენს კოლეგებთან სტუმრად Fight Night პოდკასტში და იქ საუბრობდა სალიხოვის ბრძოლაზე რომ მოკლედო ამირანმა თქვა ესეთი რაღაც რომ აქ ქარძეო დაზიანებული იყო ვის ხდებოდა გამახსენ ჩინელი მებრძოლი არის მოკლედ კენანი ხო რა საბოლოოდ ვინც გათში სონგ კენანი რაღაც ეგეთი რა მოკლედ ამირანს უნდა ჩაენაცვლებინა ეგ მებრძოლი რა სალიხოვის წინააღმდეგ და საბოლოოდ რაღაც პრობლემები შეიქმნა და თავად იმ სონგმაც კენანმა განაცხადა რომ მოკლედო მე მაინც ვიჩხუბებ ტრამვითო და გამოვიდა და სპინინგ ბეკ კიკით აი ისე ლამაზად დაანოკაუტა სალიხომა თან რამხელა ანდერდოგი იყო რა სალიხოვის კარიერაში სულ ეგრე იგებდა რა აი სპინინგ ბეკ კიკი აქ რაღაცა სწავლად დამუშავებული და მაგრად ურტყავს რა და მოკლედ რეალს ხდება მაგრამ აი რეალი არ არის და ეგეთი მებრძოლი ისევ ეგეთი ანდერდოგია სხვათა შორის ჩვენი სალიხო რეალი მგონია რომ მოუგებს თან ასაკშია ხა სალიხო ნუ ძალიან დიდი ფავორიტია ლილი მაგრამ სალიხოვისგან აი ერთი გასროლა ყოველთვის მოსალოდნელია რავი ნუ მოკლედ გადავიდე ხო გადავიდე ძალიან მინდა ვილაპარაკო ამ ჩხუბზე იმიტომ რომ მართლა კარგი მეჩმეიკინგი არის ბრაის მიჩელი საიდ ნურმაგომედოვი ბრაისის და საიდის ორივეს ასე ვთქვათ ტოპ დისციპლინა არის ჭიდაობა რა საიდი ნუ ფეხშიც ჩხუბობს ლამაზად ფეხზეც ჩხუბობს ლამაზად ჩხუბობს თუმცა უფრო გილიოტინები მაგრად უყვარს რა უბრალოდ აქ არის ერთი თემა ჩემოწმაო რა საიდი არის ძალიან დაღლადი მებრძოლი ანუ რაუნდი გავა ეხ წინა ბრძოლა რო იჩხო ვინისიუს ოლივეირასთან პირველი რაუნდი მოუგო რა საიდი თან მაგრად მოუგო არ მაშინ გვეგონა რომ გადაწყვეტილი იყო ბრძოლის პედი იმიტომ რომ ძალიან დაზიანებული გვეგონა ოლივეირა ნეკნი ქონა გატეხილი და პირველი რაუნდის მერე მეორე რაუნდში ეგეთი დაღლილი მებრძოლი არ მინახავს რა ანუ როგორც კი დაიწყო ვეღარ სუნთქავდა ტიპი რა და ოლივეირა ადგა და ორი რაუნდი ცემა და მოუგო რა ძალიან ისე მოუგო თან აი გეგონებოდა რომ პირველი რაუნდიც მოგებული ქონდა იმდენად დომინირებდა ოლივეირა თან გატეხილი ნეკნით და ბრაის მიჩელს რაც შეეხება ფეზერი ჩემი აზრით დიდი იყო ფეზერიდან გამოუშვეს ბრაის მიჩელი ყველაფერი უქნეს რის შეაგეთება შეიძლებოდა ილიამაც უქნა ერთ დროს დაუმარცხებელი მებრძოლი ჯოშემეტ პირველად ჯოშემეტმა უქნა და უკნა დააძინა და საერთოდ სოფხედულობა შეუცვალა მაგ ნოკაუტმა ჯინსილვამაც კიდე უფრო დაამცირა მერე და იქ მოუგო სადაც წესით ვერავინ ვერ უგებდა და იქ მოუგო სადაც მარტო ერთ-ერთი ილიასთან ქონა წაგებული რა და ამიტომ ბრაისმა კარიერის კამბექს ჩალიჩობს ახლა ბრაის მიჩელი რა ეგ ჩემი აზრით თავიდანვე სუპერსუბუქში უნდა ყოფილიყო ბრაისი ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში და ხო რა კარგი გაბარიტები აქვს სუპერსუბუქი წონისთვის და თან სხვადასხვა კარგი მებრძოლი შეურჩიეს იმიტომ რომ ბრაისი ეგრე მარტივად არ იღლება თუ არ დააზიანებ და თუ არ დააზიანებ ჭიდაობაში დარწმუნებული ვარ რომ ბრაისი არ დაიღებს ამიტომ ხო რა კარგი ჩხუბი არის ჩემი აზრით მაინც ბრაისი მოიგებს და მგონია რომ გადაწყვეტილებით მოიგებს მაინც და საიდი მგონია რომ რაუნდ ნახევარში დაიღლებ აი ეგ არის ჩემი პროგნოზა საინტერესოა ეგეც ძალიან იმიტომ რომ ბრაის მიჩელის დებიუტი სუპერსუბუქში რავი ძალიან
დამაინტრიგებელს ხდის ამ ბრძოლას რა. წესიც აუკეთო ფორმაში უნდა ვნახოთ ბრაის მიჩელი და მეც პირადი სიმპათიები უფრო მაინც მიჩელისკენ. ხო, იცი რა არის, ანუ ჯინ სილვასაც რო ხდებოდა. იქაც მეგონა რომ მოიგებდა მიჩელი რა. იმიტომ არ არის ცუდი მებრძოლი მართლა რა. კარგი მებრძოლი არის, უბრალოდ აი მოუგო რა, კლასმა მოუგო მაინც და თან ფსიქოლოგიურადაც გატეხილი ყავდა ჯინ სილვას და ეგეც ბევრს ეთყობოდა იქ ბრძოლის დასაწყისშივე ბრაის მიჩელს სხვათა შორის. კი, და ეგ ბევრს ამბობს რა ეგ თემა რა. აი ფსიქოლოგია არის 50% ბრძოლაში და ეგ თუ არ გაქვს ფსიქოლოგია ყარა თუ არ გახარ მან მორჩენილი არის თემა ჩემი აზრით. ამიტომ აი საიდი მაგის გამტეხავი არ ამგონი. თან რაღაც სხვანაირი ნორმაგომედოვი არ არის ნორმაგომედოვი სხვა განშტოები. ხო, რა სხვა არის, არის დაღესტანი მგონი შეხებაც არა აქ. უბრალოდ გარია. ხო, ზუსტად და ამიტომ მოკლედ მგონია რომ ბრაისი გადაწყვეტილებით ნიკიტა კრილოვი ბოგდან გუსკოვი. ძალიან ფინიში ჩხუბი არის რა. აი მგონია რომ პირველ რაუნდში შეიძლება არც გასცეს ეს ჩხუბი. ნიკიტა კრილოვი ბოლოს დომინიკ რეიესმა გათიშა და ქონდა მაგაზეცა რა მაგრად ჩი. ქონდა მან ფიქრობდით რეიესის გამარჯვებას. ხლა გუსკოვის გამარჯვებას ვფიქრობ და პირადი ზიზღად ჩათვალეთ თუ გინდათ ნიკიტა კრილოვის უშუალოდ, მაგრამ ბიჭო, აი ერთი იმაში ვარ დარწმუნებული, რომ აუცილებლად ფინიში იქნება და აი დანარჩენი გუსკოვიც ისეთი თემაა. კრილოვის 17-დან 17 ფინიში აქვს. ხო, კრილოვი ახლა იგეთ ფინიშერი არის, მაგრამ კრილოვს აქვს 40 ბრძოლა ჩატარებული. და სხვათა შორის ელკანაზე რო საუბრობთ, სწორედ გუსკოვს ყავს გათიშული. რამდენ მაგარი ჩხუბია. ანუ სადებიუტო ბრძოლა წააგო. ხო, სულ ამბობთ რა, გამხსნელ ჩხუბებს, ბოდიში გადაწყვეტ. გამხსნელ ჩხუბებზე ხო ამბობთ სულ რა მეინკარდის რომ იმენა ბენგერი უნდა იყოს და იმენა ესეც ეგ არის რა. მაგრად მომწონს UFC. ბოლო კარტებზე ძალიან კარგი გამხსნელი ჩხუბები აქვს. ხო, 21-თან აქვს წარეული სადებიუტო ბრძოლაში და სერიაზეა გუსკოვი მოგებების ძალიან მაგარ სერიაზეა თან. ხო, ეხა იცი როგორი თემა არის, სპენი დიდად კარგი მებრძოლი არ არის სიმართლე რო გითხრა რა. სპენი არ არის კაი მებრძოლი. გასაგებია რომ ელეკანა ნორმალური მებრძოლი არის კი ბატონო. მაგრამ აი ახლა ხდება ბიჭო კრილოვი მე მგონია რომ კაი მებრძოლია რა, ბევრად. კაი მებრძოლი გონია თუ კაი რეზიუმე აქვს? კაი რეზიუმე. მაგრამ სპენი ამასაც ყავს. აი, ნახე ოზდემირი ახლა მაგალითად ოზდემირის ეს მათემატიკა არ მუშაობს, თუმცა ჩვენ ხო ვისაუბრეთ იმაზე, რომ წინა რეიესთან ბრძოლის დროს ვისაუბრეთ თუ გახსოვს, რომ ნიკიტა კრილოვს დიდი პაუზა ჰქონდა აღებული. კი ბატონო. 2 წლიანი დაახლოებით. დაბრუნდა და წააგო. მაგრა წააგო. თუმცა და ეხა მალევე აი. ეხა ნახე მანამდე წაგებებს რო გადავხედოთ ანკალაევთან, ახლანდელ ჩემპიონთან აქ წაგებული გადაწყვეტილებით. ხო, მაგრამ ძალიან ძველია. ხო, არა, ეგ ბაზარი არა. წაგებებს ვამბობ უბრალოდ რა. ტეიშეირასთან აქ წაგებული სპლიტით. და პოლ კრეიგთან აქ სამკუთხედზე ყავს დაჭერი კრეიგს და ეგ არ მიყვირს, იმიტომ რომ კრეიგი ყველას იჭერს საერთოდ თვითონ მაგომედ ანკალაევიც დაიჭირა სამკუთხედზე და ამიტომ ეგ არ მიყვირს. ბლაჰოვიჩთან აქ კიდე წაგებული ყოფილი ჩემპიონთან და მოკლედ იცი როგორი თემა არის, ანუ ტოპებში იყო რა სულ რა. უბრალოდ ეხა ისეთი თემა არის, რომ დაბრუნდა ძალიან მძიმედ გაითიშა ბაზარი არ. ნუ მე მოკლედ მგონია რომ 2 რაუნდი არ იქნება. მე მგონია რომ აუცილებლად პირველ რაუნდში გაითიშება რომელიღაცა რა. და სიმართლე გითხრა აი ზუსტად ვერ ვიძახი რომელს რა, იმიტომ რომ კრილოვიც მაგარი არის რა. არ მევასება, მაგრამ კრილოვი მაგარი არის. აი, ვნახოთ, შენ კრილოვს იძახი. ხო რა, მე მაინც კრილოვი უფრო 60-40 კრილო. კაი, გადავიდეთ მოდი flyweight-ს, ასო ალმაბაევი, ხოსე ოჩო. ეს ძალიან მაგარი. ოჩო აი მენა მაგარი პროსპექტი, ალმაბაევიც ისე. მაგრამ ოჩოაზეც გვაქვს საუბრები ჩვენ წინა ივენტზე დარდენთან როცა მოიგო. ოჩო მაგრად მომწონს. რა მაგარი ბრძოლა იყო ეგ. პირველ რაუნდში როგორ გადაურჩა დარდენი გახსოვს და მეორე რაუნდში მაინც მიაფინიშეს. ხო, მაგრამ ოჩო მაინც მგონია რომ მაგარი მებრძოლია რა. და ხო, მგონია რა, ანუ ხო რა. და ადებით კონტექსტში ვთქვი. ალმაბაევზე უნდა მეთქვა რა. ალმაბაევი მგონია რომ ისე მაგარი მებრძოლია კაპესთან წააგო, მაგრამ დათხარა თვალები კაპემ. ხო, აი იმენა აი რას იწვია.
რამდენჯერ მე მგონი 1-3ჯერ თუ 2ჯერ სადღაც ძალიან ძიმე და ეგრე თითი რომ მოხდება ერთხელაც კი აი ძალიან მოქმედებს რომ ბრძოლზე რა ეგრევე გიფუჭებს ხედულობას თან ანუ იქ შენელებულ კადრშიც ისე ჩანს შეიძლება ვერ აღიქვა რა წარმოიდგინე მოძრაობაში ხარ და უცბად აი თითით გატაკა ვიღაცამ გახელილ თვალში აი როგორ გინდა მე რომ კიდე რაღაც იჩხუბე თან ერთხელ კი არა 3ჯერ და ხო რა კაპე მოკლედ ძალიან ბინძური მებრძოლი არის აი შევადარებ იცივი ის აბა თუ მიხვდები middleweight ხო middleweight-ია რომანთან აქ ნაჩხუბა იმამოვი რა თქმა უნდა აი იმენა ეგ არის რა ოღონდ იმის რა ქვია იმამოვი ბინძური მებრძოლია იმ ხრივ რომ არალეგალური დარტყმა შეიძლება დაკარტყას რა ხო და ეს თითები აი როგორც პარკთან იყო ეხლა ხო რა გვარი იყო ეს ბაქოს ქარდზე რო იყო რომელიც ნე ზეიწებოდა მე მგონი აზერბაიჯანელი იყო პარკთან რო ჩხუბობდა ეს რა ნაურდიევი ხო და პარკა რომ მაინც მოუგო მე რა ბიჭო ხო ეგ იყო ორი ქულა დააკლეს ეგრევე თან ხო იმიტომ რომ ბევრს წყვიტავს ძალიან ბევრს წყვიტავს ეგ ბრძოლაში ძლივს გააგრძელა ბრძოლა ხო იქ რო უყურებდი ჯერ ტიპს რა მის აი ცრემლები მოძდიოდა რა მისი ინა ისე იყო რა თან მუხლი არ ამოარტყა მუხლი ამოარტყა თვალში და ტიპი ჯერ ვერ დგებოდა არალეგალური მუხლი და ნოკაუტარა და მე 8 ადგა მაინც რომ მოუგო მართლა გამიკვირდა ძალიან გამიკვირდა ამიტომ მეგობრებო გადადით ბაქოს ქარდის ლოგი გვიდეს ამონაცდება ხო ნაცვალებია ხო ასუზე რაც მინდა ვთქვა რომ ეს matchmaking-ი რას ნიშნავს ჩემი აზრით ეხა ვიტყვი რა რომ ასუზე ავანსები გაცემული იყო ვერ გამართლა კაპესთან წააგო და ახლა უნდათ რომ ჩო აწიონ მაგრამ ისე რომ დიდი ხანი არ დააყოვნონ ხო ხო რა და თუ ეხა ასუ წააგებს კიდე იქნება gatekeeper-ა ტიპი რა ჩემი აზრით მაგრამ ჯერ ძალიან ახალგაზრდა არის ასუც რა ეხ ძალიან პრაიმი ასაკი რაც აქვს არ დაგიმალავ და არ მგონია რომ წააგებს მე მგონია რომ მოიგებს ასუ ხო იცი რატომ მგონია 24 წლის არის ხოსე ოჩოა რა ძალიან პატარა არის და გამოცდილება მაინც თავისაშუება ჩემი აზრით რა გადაწყვეტილება იქნება და თან ასუზე ხა ძალიან ისე ვილაპარაკეთ ზედაპირულად და ასუზე ვიტყვი რომ ძლიერი მხარე ის აქვს რომ ჭიდაობს კარგად რა და ასუს კიდე იმიტომ ახვედრებენ ხოსე ოჩოას აი როგორც თქვი რომ შეიძლება gatekeeper-ად ჩამოაყალიბონ ტიპი თქო რა იმიტომ რომ არ არის მომგებიანი ორგანიზაციისთვის ანუ ძალიან მოსაწყენი ბრძოლები აქვს ხოლმე რა ხოლმე კი არა ძირითადად და ძირითადად გადაწყვეტილებები და ასე შემდეგ რა და ამიტომ მგონია რომ მაინც ისევ მოსაწყენად მოიგებს ასუ ამაბაევი იჭიდავებს და ხოსე ოჩოას არ მიცემს საშუალებას რომ დააფინიშოს გადავიდეთ მარტივად და გენიალურად ხო შარა დაბრუნდა ჩვენი ცალთვალაც მარკ ანდრე ბარიოსთან. მოვიდა იმის დუბაის ხარდი და პეიჯმა მოკლედ რო შევეხოთ შარას წაგებულ ბრძოლასაც, იმიტომ ბოლო ბრძოლა იქ ქონდა. პეიჯმა ანახა ვინ არის ბოსი ჩემი აზრით რა. I am the captain now. პეიჯმა ძალიან მაგრად მოუგო რა. აი მანდ გამოჩნდა რომ კოშმარი არის შარასთვის კარგი ფეხზე მდგომი მებრძოლი და აქ მარტო ის არ არის რომ სტილისტიკურად იყო უხერხული ვენომ პეიჯი რა ვენომი ყოველთვის უხერხული არის და მაგიტო მაგას არ უიძახი მარტო ვენომი აი კარგად ვინც იდგა ფეხზე ჩემი აზრით ჰოლანდიც მოუგებს ჩემი აზრით კარგი ჰოლანდი რა თავის ხრივ როგორ ბრუნდება შარას მეტოქე ბარიოს ბრუტალური ნოკაუტი რამის მოკლად იყო მანამდე თვითონ მოკლეს აი ანალოგიურად გათიშეს პირველი რაუნდის 20 წამში გათიშეს მე მგონი ბარიო და ანალოგიურად მე 3 თვეში წამოვიდა თა მაგ ნოკაუტი ბრუტალურად გაითიშა და 2 თვეში არა დაჟე 2 თვეში თებერვალში იჩხუბა და აპრილში იჩხუბა მე ფერეირასთან და ფერეირა გაუყენა მე გზას თელი კარდი მოდიოდა ვისაც არ გახსოვთ ფერეირა როგათიშა ბარიოსმა თელი კარდი მოდიოდა მე medical update-ები რა არა სილვა შეჩი სილვა მეთქი რა სალაპარაკობს ხო ბრაზილიელი ფერეირაზე ვარ ის ჩაციკული და ხო სილვაზე სულ მოდიოდა თელი კარდი მე medical update-ები რომ აი ეს არის საკაცით გაიყვანეს ძალიან ცუდად იყო ხო ძალიან
ხო, მაგრამ მაინც გონია რომ ლუკმა არის შარას. ხო, შარას მიცეს ეს ბრძოლა. ეს რო ვერ დაანოკაუტა მიცევი ბრძოლა სულ 3 რაუნდი იწვეს შარა. უეჭველი დაჟე შეიძლება რაღაც არაორდინალურად გათიშოს. აი როგორც ის გათიშა. პეტროსიანი როგორც გათიშა, მაგრამ ეს ძალიან მაგრა გათიშა. ძალიან ლუკმა არის. და ხო რა, აბუ-დაბი არის, შარას ადგილია რა, მოკლედ რა და შარა წამგები არ არის ამ ბრძოლის და როგორი ფავორიტიც არის, აი ეგეთი უნდა იყოს ჩემი აზრით. მერაბის კონტენდერზე ხო არ გადავიდით. მერაბის კონტენდერი ხო, პიოტრიანი, მარკუს მაკი და იანი არის ძალიან დიდი ფავორიტი. უნდა იყოს, რა თქმა უნდა იყოს. პიოტრიანი არის მერაბის შემდეგ საუკეთესო მებრძოლი მაგზონაში ჩემი აზრით. ჩემი აზრითაც და დაჟე უმარზე ცოტა თამამი ვიქნები და ვიტყვი რომ მინიმუმ ტოპ 5-ში უეჭველი შედის ისტორიაში მაგზონის. კი. პიოტრიანს რეალურად აღმოსვლა საიდან დაიწყო მაგის კარიერის იყო ის რომ არალეგალური მოხლი ალჯოსთან არალეგალური დარტყმის გამო ხამარი ჩამოართვეს რემატჩი ალჯომ დაჯაბნა და მოიგო ვერ იტყვი მოიგო შონომალისთან დღემდე ვფიქრობ რომ პიოტრი არ მომოიგო მე პირადად ეგ ვიცი რა არის ეგ ბრძოლა რა აი ჩემი აზრით რო შეიძლებადეს ფრე უნდა ყოფილიყო ეგ ბრძოლა. ხო. აი რო არსებობდეს ის. ნუ მინიმუმ მაგრამ ხო იანმა ხო იანს არ წაუგია რა. შემდეგ გამარჯვებების სერიაზე აი ისო იანი დაბრუნდა. ხო, მოუგო Songs და Songs გადაურბინა. კი, მარტივად მოუგო იმას რა ქვია, Figueredo-ს რომელიც ორმოგებიან სერიაზე იყო და Figueredo-ზე ძალიან ბევრი ფიქრობდა რომ Flyweight-ის GOAT-ი გადმოვიდა GOAT-ი რა Flyweight-ის ყოფილი ჩემპიონი წონა შეიცვალა ამოვიდა ზევით და ეს ისე მოიგო ის ორი ბრძოლა რომ აი სერიოზული კონტენდერი ყალიბდება Figueredo-ს სახით თუმცა აი ისე ძალიან დამამცირებლად მოუგო ჩემი აზრით გახსოვს მაგზოლას ერთად უყურეთ და პიოტრიანმა ყველაფერი გაუკეთა ჯერ იმენა რომ გააკრა იმაზე ის რო გაუკეთა იმენა პარტერზე გააკრა ბოლო წამები იყო მოკლედ ძალიან მაგარი მებრძოლი აი სრულყოფილი რასაც ქვია აი პირდაპირ მნიშვნელობით სრულყოფილი MMA-ის შემდგარი მებრძოლი არის პიოტრიანი რავი სასწაული ტიპია კიდაობაც მაგრად შეუძლია აქცევაც მაგრად შეუძლია კარდიო კარგი აქვს ფეხზე კარგი კრივი აქვს რავი კიდე რა შერევა შეუულია ძალიან მაგრამ ანუ რაღაცნაირად მერაბის ანუ ეხა რეალურები ვიყოთ და ვთქვათ რომ პიოტრიანს მერაბზე კარგი ბოქსი აქვს კი კრივი უკეთესია გაუცილებლად თუმცა ეს სტილი აქვს შერეული რა რასაც ვიძახდი აძლევდა უპირატესობებს ეს თავის ბრძოლებში, მაგრამ სხვა დონეა რა ჩვენი მერაბი რა. ჩემი აზრით მერაბი რო არ არსებობდეს და ამ წონაში არ იყოს, იანი ახლაც ჩემპიონი იქნებოდა, ანუ ალჯოს მოუგებდა. ამ ჭხობის მერე იანის და უმარის ჭხობი აუცილებლად უნდა ჩაინიშნოს რა, ეგრე ვფიქრობ. ჩემი აზრით მაგის თუ მოუგებს, მე მაინც თუს ვიტყვი, იმიტომ რომ მაგიზე ვისაუბრებ რა კიდე. თუმცა მე 99% გონია რომ იანი მოიგოს მაინც მარკუსზე უნდა ვისაუბრო თუმცა იანმა თუ მოიგო არ ამგონია რომ უმარი მიცენ მე რა მე მგონია რომ პირდაპირ შეიძლება კამარზეც აჩხუბო რატო არა ხო რატო არა თვითონ უმარს იცი არის უმარი ერიდება რა ეხა უმარი იანის იცი რატო ჩაინიშნა მაგისთან ჭხუბი იანი იწევდა უმარს იწევდა და თუ ვიჭხუბებთო მაშინო 3 რაუნდიანი ვიჭხუბოთო აბუ-დაბიშიო რა და იმას უნდა და 3 რაუნდიანი იმიტომ რომ იცი იანი დაღლის მაგასაც რა რა თქმა უნდა ხო მაგიზე რო გადავიდეთ მაგი არის გამთიშავი ტიპი რა აი ის ველმეიქერი ვით არის რა იშვიათი ტიპი არის ვისაც შეუძლია რომ ერთი მოიქნიოს და თუ დააკონექტა ერთი კაი დარტყმა მორჩენილია დააძინებს ეგ იანს კი არ ყველას დააძინებს საერთოდ ისეთი მაგარი დარტყმა აქვს და მაგიტო ესეთი მებრძოლი არასდროს არ არის ჩამოსაწერი ჩემი აზრით აი ერთი შეიძლება მოუქნიოს და გათიშოს და ეგეთი მომენტი 3 რაუნდში შეიძლება დაუდგეს რა მაგის და შეიძლება დააფინიშოს იანი დაუფინიშებელი ხა იანი არ არის რა იმიტომ რომ ომალისთან ჭხუბშიც ომალიმ რო გაარტყა 1-2ჯერ ყავდა ნოკდაუნში იანიც რა ხა კი არ დაცემულა მაგრამ ისე გაარტყა რომ ძალიან ცუდად შებარბაცდა და მაგის აქ ეგძალა რომ მოუქნიოს და გათიშოს თან მაგარი პროსპექტია ეხა რა
პროსპექტი ახალგაზრდაც ნუ ახალგაზრდა აღარ უბრალოდ იქიდან გამომდინარე რომ 10-1-ზე არის და რაღაცა ნუ პროსპექტად მოიხსენიებ რა UFC-ში კი პროსპექტია ხო UFC-ისთვის ეგრე მოიხსენიებ და მაგ ის ახლა ეჩქარება თან ისეთი ასაკი აქვს ნუ იანიც ახლა თავის მხრივ პრაიმ ასაკში არის 32 წლის არის და მაგარი ბრძოლა იქნება ჩემი აზრით რა მაგრამ იანი ძალიან ჭკვიანი მებრძოლია ხო ეგ დამოწა fight IQ აქვს ძალიან მაღალი და თუ კი არა აუცილებლად შეურევს და მე მგონია რომ მოიგებს მაინც რა მეც რეალურად იანის გამარჯვებას ვფიქრობ ამ ბრძოლაში მეც ეგრე მგონია და ხო დატესტავს რა მაგის გამძლეობას შეიძლება დააფინიშოს კიდეც დიდი შანსია რომ იანმა დააფინიშოს ამიტომ ხო რა კარგი ბრძოლა იქნება ძალიან თუმცა იანი სწორად არის ფავორიტი თან ეგეთი ფავორიტიც კი უნდა იყოს აუცილებლად აი ვინ ვერ არის სწორად ფავორიტი ჩემი აზრით არის რობერტ ვიტეკერი ჩემი აზრით რობერტ ვიტეკერი რეინიერ დერიდერი UFC Fight Night-ის მოცემული Fight Night-ის main event-ი თავარი ბრძოლა ძალიან მაგარი ბრძოლა დერიდერი ბრუნდება თავის მხრივ გამარჯვებით ბონიკალთან სასწაული ვინ წარმოიდგენდა ტექნიკური ნოკაუტით მოიგებდა ხო აი მართლა წარმოიდგენდა რომ ტექნიკური ნოკაუტით მოიგებდა საბმიშენით კი შეიძლება წარმოედგინათ საბმიშენით და ალბათ ბევრს წარმოედგინა მაგრამ ტექნიკური ნოკაუტით დერიდერის გამარჯვება რავი ალბათ 100-დან 1 კაცს თუ ეგევნებოდა ისიც რომ არა ის გრეპლინგის ბაზის შესახებ ინფორმაცია ან ნანახი არ აქვს თვითონ გრეპლინგია რა და გონია რომ მარტო გათიშვება ეხა ილია შხუს რო უყურებს მე და რომ გონია რომ მარტო გათიშვება შეუულია ის მოხუმოუს ახაჭის და ხოდა ვიტეკერის ინტერვიუ ნახე დღეს სხვათა შორის ეკითხებოდნენ კბილებზე რა აუ ეგ ძალიან ცუდი დაჭდა ხო ეგ ცუდი კითხვა რუსმა დაუსვა თან ხო რუსი აი ის პროვოკატორი ტიპები რო არის ძალიან ცუდი კითხვა იყო ბრუნდება თვითონ თანაოიტმა გადაიყადა აი ვიციო რა იმპლანტები ჩამისვესო და აი ეს work injury იყო სამუშაო დაზიანება იყო ამიტომ დენამ გადაიხადაო რა ძალიან ძიმე ბრძოლიდან ბრუნდება რობერტ ვიტეკერი არის ფავორიტი და არის ფავორიტი რინიერ დერიდერთან რომელმაც თუ ჩემი აზრით მიწაზე წაიყვანა ჩხუბი ყველაფერი დასრულდება დერიდერზე დავიწყებ ახლა ცოტა ლაპარაკს იმიტომ რომ დერიდერი მაგრად მომწონს და რატომ მომწონს რა ჯერ პირველ რიგში რა თქმა უნდა მებრძოლი არის ძალიან მაგარი და კიდევ არის თემა ის რომ ძალიან მაგარი ტიპი არის რა ძალიან მაგარი ტიპია და მებრძოლობას რაც შეეხება ვანში იყო 2 წონის ჩემპიონი დაუმარცხებელი ძალიან აი მაგარი რა დომინანტი ჩემპიონი რა ანუ ვიტეკერის ნაირი ფეხზე სტრაიკერები აქვს გავლილი აი εν რაოდენობით რა ყველა ვაფშე რა და არასდროს არ შექმნია პრობლემა ძალიან გამანადგურებელი ტიპი იყო და ბოლოს რატო აქვს ახლა ეს 2 მარცხი რა ეს 2 მარცხი აქვს ერთ და იგივე ადამიანთან ეს ადამიანი არის მალიხინი რუსი მებრძოლი არის რომელიც დაუმარცხებელი იყო სხვათა შორის იქამდე წერა ნახულობდი ვანში იყო ეხლა რატო დამარცხდა ამას ვიტყვი რა ამ მალიხინთან დამარცხდა იმიტომ რომ დერიდერმა მოინდომა მესამე წონის ჩემპიონობა და დერიდერი კი იცით ეხლა როგორი დიდიც არის მაღალი არის თუმცა 1.93 არის თუმცა მალიხინთან რო ავიდა light heavyweight-ში იქ აღმოჩნდა ძალიან პატარა რა მალიხინთან შედარებით და ორივეჯერ დამარცხდა და ეს საერთოდ არ არის ის რაღაცა აი მარცხი ჩემი აზრით რა კი ბატონო წააგო თუმცა ჩაგეჩრები მალიხის პირველი მარცხი აგემა იმ მებრძოლმა ომარ კანმა რომელსაც დამარცხებული ყავს ჩვენი დებიუტანტი ბრაზილიელი ჯიუ-ჯიტსუს ბუშეშა ხო მე ბუშეშაზე სიძახის რაღაცას ხო ნუ ისეთ ტიპთან არა აქ მარცხი რა მალიხინი მოკლედ ხო ძალიან დიდი აღმოჩნდა თორე დერიდერი არც მაგ ბრძოლას არ წააგებდა და თან ანუ მიაქცეთ ყურადღება იმის რომ მესამე წონის ჩემპიონობა უნდა ანუ 2 წონაში ტიპი იყო დომინანტი ჩემპიონი ვანში თან
One არ არის ის ორგანიზაცია თავის დროზე დემეტრიუს ჯონსონიც მან წავიდა მე და ხო ანუ One ძალიან მაგარი ორგანიზაცია არის რა ბევრი მოდის ბევრი პროსპექტი ძალიან ბევრი კარგი პროსპექტი და ბევრიც მიდის UFC-დან ეხლა კი პროსპექტი არ მიდის მაგრამ მიდიან მაგას ვიძახ ხო და მოდის ეხლა და რობერტ უიტეკერთან გამარჯვების შანსებზე მინდა უთქვა რა რეინერ დერიდერის კარიერაში არ ყოფილა ბრძოლა სადაც მებრძოლი არ წაუქცევია რა არ არსებობს, იმიტომ რომ ჯუდოს შავი კამარიც არის დერიდერი და ეს ტრიფები მაგრამ ხო, ტრიფები მაგრამ შეუძლია ბრაზილიური ჯიუ-ჯიტსუს შავი კამარიც არის და მოკლედ ვისაც შეხვდა ყველას გადაუარა და რობერტ უიტეკერს რაც შეეხება, ეხლა რობერტ უიტეკერი დგომში ძალიან მაგარი მებრძოლი არის და მგონია რომ თუ ფეხზე დადგება ყველაზე ცუდი ვარიანტი არის დერიდერისთვის რა ეგ რა თუ ვერ წააქცია უიტეკერი, იმიტომ რომ იმ ყველაფერთან ერთად რა პოზიტიური მხარეებიც თქვი რეინერ დერიდერზე ყველაზე ცუდი სტრაიკინგი აქვს UFC-ში ყველა ზონაში საერთოდ ჩემი აზრით მაგრამ ბონიკანი TKO-დი დაამარცხა მაგრამ ბონიკანი TKO-დი დაამარცხა ტიპი რომელზეც რავია იმენა -1000-ები იყო ფაული სპორტია რა ძალიან მაგარი სპორტია ძალიან ხო აი ბონიკანი როგორც დაამარცხა ფოთაშორის აი ეგ მუხლები მაგრად უყვარს დერიდერს და საკმაოდ ისეთი გამანადგურებელი აქვს ეგ მუხლები რა და ამიტომ ხო ვიტეკერს ჩემი აზრით თუ ვერ წააქცევს კლინჩი აკონტროლებს კლინჩი კონტროლი ძალიან მაგარი აქვს ტაი კლინჩი ძალიან კაი აქვს და მე მგონია რომ მაინც წააქცევს რა და ყურადღება მისაქცევი არის ის ფაქტი კიდე რომ ანდერდოგი არის რეინერ დერიდერი და ჩემი აზრით ჯერ კიდევ არაფასებენ ამ მებრძოლს UFC-ში რა აი ეგ შთაბეჭდება მაქვს ერთადერთი თორე დანარჩენი ეხა ვიტეკერი წაგებების სერიაზე არის უკვე ვეტერანია ცალი ფეხი პენსიაზე აქვს 6 შვილი ყავს ტიპს ყავს 6 შვილი უნდა წავიდეს რა ჩემი აზრით ეგ ბრძოლები დარჩა რა ვიტეკერს რომ უბრალოდ წასვლის ბრძოლები და ეგ იქნება რა და ამიტომ გონია დერიდერი მაინც მოიგებს რა და ჩემი აზრით დაასაბამებს თუ წააქცია იქიდან შანსი არ აქვს აი დერიდერი ბიჭო აი იმას რო შეხვდა რა ბონიკალს რო შეხვდა იქ ქვევით რო აღმოჩნდნენ ჯერ სვიფი გაუკეთა ისეთ საოცარი რომ ამოტრიალდნენ ვაი ბონიკალის შეცდომაც იყო თუმცა რომ ამოტრიალდნენ რავი ანუ ყველაფერი ეგეთ კრეატიული ტიპი ჩალზოლი ვეირა ვიცი ერთი ჯიუ-ჯიტსუს და მეორე ეს არის რეინერ დერიდერს ვფიქრობ რომ გავიმარჯვეს ამ ბრძოლაში და ვერ ხვდები ეს ანდერდოგის სტატუსს რა რა ეს კარდი კი მოჩიტა სხვათა შორის კარდის ერთი ამის შემდეგ ალბაზის და ტაირას კარდი იქნება და შემდეგ მოდის უკვე რომანდოლიძის ხო აი ეიქში ერთადერთი ეგ არის რომ ეიქში არის და რითუე არა რომანს მაგრად უყვარს იქ ბრძოლა რაც დავამოყვა მე მაგრამ ემზად ვერ ვიტან რა აპექში ჩატარებულ ბრძოლებს ვერ ვიტან მაგრამ სერიოზული ომი გვექნება ქართულებს და ამაზეც ვისაუბრებთ ორ კვირაში სადღაც ეგრე მოუწევს აგვისტოს შუა რიცხვები რა ხო მოკლედ დავამთავრეთ ეს კარდი და ცოტა ეხა ნიუსებსაც შევეხოთ რა იმიტომ რომ არამან ცარუკიანი არის სვენებს იმენა ჩართო ჩვენ მას მე რას ვერ ხვდები იცი ვერ ჩააბარაწონა ნუ ჩვენი აზრით ფაქტი ეგ არის რომ წონა ვერ ჩააბარეთ ოფიციალური მიზეზით ტრაუმა მიიღო არანაირი საპირისპირო არ მანთან მართლა მახაჩევთან ბრძოლის დროს აუცილებლად მაგისკენ იქნებოდი ეს ქართული წარმომავლობაც ცარუკიანი სულ არ რესპექტებდი რა ეხლა იდეაში მესმის რომ კამარზე ჩხუბი მაგრამ ანუ ილიასთან ანუ ილია რა შუაშია ვაღას ვერ ხვდები ილია ეხლა უნდა ადგეს და უნდა მოითხოვოს რომ აი მე ცარუკიანი მინდა ხო მაგ შემთხვევაში ჩხუბებს შანსი არის ეგ და ეგეც შეიძლება იოს უთხრას ილიას რომ არა დასჯილია ხო ანუ არ გამოუშვებთ ხო შეიძლება ნათქვა არ გამოუშვებთ რა იცი რა არის ილია ის ტიპი არ არის რომ ვიღაცას გაიქცეს მე ყოველ შემთხვევაში რავი ამდენი წელია მოვყვებით ახლა ილიას რა ილიასთან ერთად ილიას ბრძოლებს რავი ყველაფერს რა საერთოდ გინდ მანამდე Cage Warrior რაღაცა ისეს რაღაცა ქართველებს უძახი ზოგადად არსად არ ყოფილა მსგავსი შემთხვევა რომ ილიას უარი ეთქვას ვინმესთან ბრძოლაზე რა გინდ პედი მოუყვანონ გინდ გეიჯი გინდ მაქსის რემატჩი ილიას ერთადერთი თემა ის არის რომ UFC-ს ეუბნება რომ მომენტით ხო რა და თან ანუ ლეგასიზე ფიქრობს აი ხა ცარუკიანი ძალიან გავს მახაჩევს და ილია ცოტა შორ პერსპექტივაში უყურებს ამ ბრძოლას რა მახაჩევს ძალიან გავს ცარუკიანის სტილი
და რატომ უნდა გაშალო ის კარტები, მოდი ესე ვთქვათ რა, რაც გაქვს ისეთ მებრძოლთან როგორც ცარუკიანი არის. როდესაც წინ ძალიან დიდი money fight-ი გაქვს და ძალიან დიდი legacy fight-ი გაქვს. მახაჩევთან. თუმცა თუ სხვა გზა არ იქნება, ცარუკიანსაც მოაძრობს თავს ჩემი აზრით. კი. მე ბევრჯერ მახნევ თქვა, ეხლა ვიტყვი რომ მე არ წარმომიდგენია გზა რომლითაც ვინმე შეუულია ილია თოფურია დაამარცხოს, ეხლა მით უმეტეს ნელა იმსახურებს იმ სიყვარულს რაც ეკუთვნის იდეაში, იმიტომ რომ მიხოდა ხალხი რომ არ არის რა მანკის ბრალი რა ქნას ეხა ისინი იგებდნენ თავის დროზე ეხა ამის დრო არის ეს იგებს რაც თქვა რომ ახალი თაობის წარმომადგენელი ვარო ეხლა სტრიმერები რო იყვნენ ჩასულები ილიასთან მანდაც დაამტკიცა რა თავის პერსონალიტის აფასებს ჩემი აზრით შეიძლება მახაჩევისგან რესპექტი იმდენად არ გქონდეს ილიას რამდენი რესპექტიც ხაბიბისგან მოდის ილიას მიმართ რა კი მაგას ვაპარაკოთ უბრალოდ მე ხო იცი როგორი ომი მაქვს დაღესტნელებთან წინაზე ვთქვით რა კარჩე რა აი თავზე მაგათ პრობლემა რო არ იქნება ეგ ვიცი ეგ არ ვიცი წინაზე გეჭი დავებოდრე მაგრამ აი რესპექტი რო ახსენე მაგაზე გამახსენდა ეხა რა არ ვიცი აი სად დაგვთ ტვინი სად დაგვთ არ ვიცი მოკლედ ესეთი სიტუაცია არის რომ დაპოსტეს რა რაღაცა ილიაზე რა და კომენტარებში შევდივარ რა რატო ამომიგდო ჯერ რა უნდა რატო ამოგიგდო ჯერ არ მიგდოდა ტელედრე მაგათ ფეიჩუზი ხო იცი 5 minutes მომივიდა ბეიჯი აიღე არ მინდა მეთქი თავი გამარა თქვენი იყოს კომენტარებში რა ესეთი რაღაცა ხდება რა რომ ტიპი წერს ქართულს კონდა მოკლედ კომენტარი და ქართულს დაურეფლაია ერთმა დაღესტნელმა თუ არაბმა თუ მაკედან მოკლედ რაღაცა რომ არ არის ჯერ ერთმა დაურეფლაიაო მეშინიაო მეო ილიასიო რომ ცარუკენს ეჩხუბოსო რომ შეიძლება ვერ მოუგოს რა ვიღაც ილიას ფანი წერს მოკლედ ფანი რა რომ მოწონს და მე უწერ ამ ტიპს რომ მეთქი ნუ გეშინია პირველივე რა უჩი მოიგებს რა დაამშვიდე და ბიჭო მომდი სადღაც 5 წუთში თუ რაღაცა ტექსტი დიდი რო წერენ რომ აუ ილიაო კაროჩეო ისა პარალელურად აწონები დაიწყო ილიაო მოკლედო რა იგებსო იმერთან რა ქვია აი ბებერ ხალხთან რა აი იმენა ეგრე წერს რა შეურაცხყოფილად რომ ბებერ ხალხთან იგებსო და აი ოლივეინ და მაგაზე ჩამერთო რა რომ რას ქვია ანუ ვოლკანოვსკის მოუგო და ტიპი ჩემპიონი გახდა თავით მაქს მოუგო და მაქსმა პორიე გააცილა აგერ თან როგორ გეიჯი გათიშა რავი ანუ კარგი რა და ოლივეირას კიდე რაც შეეხება ეხა სპლიტით წააგო ცარუკიანთან და ეგ ბრძოლა ჩემი აზრით მოიგო და რა ვიცი რა ეხა ჩენდლერს მოგო ბაზარი არაფერს არ ნიშნავს ხო მოუგო რა ხო და ეს მინდა და მეთქვა რა რომ ეს ხალხი ამ რესპექტს მე რაზე ჯერ არ მიცემენ სანამ მახაჩევს არ მოუგო სანამ ჩაწერას დავიწყებდით რა კაკრას მე შემხვდა მაგათი ის რაღაც პოსტი რა და ვიღაც ქართველი უგდებს სკრინს რომ pound for pound პირველი არის ილია რა ისინი უწერენ აუ ფეიკია ოი ფოტო აუ ჩემი აი არ ვიცი ტიპებს ის დაეზარა რომ შესულიყვნენ და რენკინგები ენახან ფოტოშოპი აჯახეს რომ ფეიკია რეალ აუ თან იმენას უეგის აქვს რა აი მაგათი ინტონაციით უნდა წავიდით ხო real pound for pound king is Islam Makhachev სუ ეგეთი რა პოსტი და ხაბიბმა რაც ინტერვიუში აი მაგას დაუბრუნდები რა ხაბიბის ინტერვიუ ერთი პოსტი არ დაუდიათ მაგ ინტერვიუდან და სხვათა შორის ძალიან საინტერესო ინტერვიუ იყო ხაბიბთან პოდკასტში რო იყო მოდი ჯერ რადგანაც ქართულებს ვსაუბრობთ ილიაზე თქვა რომ მოკლედ ესეთი რაღაც კითხეს რომ რას ფიქრობო კონორის და შენი ჩხუბის იდენტური თუ იქნება ჰაიპის ამბავში შენ ილიასა და მახაჩევს შორისო და ხაბიბმა არ იქნება ვარც ერთ ვარიანტში, იმიტომ რომ ილია ძალიან კარგი ბიჭი არის. ანუ დაიმსგავსება თუ არაო შენის და კონორის ჩხუბს. არაო, იმიტომ რომ ილია კარგი ბიჭი არისო და მახაჩევიც კარგი ბიჭი არისო რა და თემა ის არის რომ კი ხაბიბს ვეთანხმები მაგაში ორივე პიროვნულად კარგი ადამიანები არიან და ილია საერთოდ არ არის კონორისნაირი და მაგაში ვეთანხმები, თუმცა სტილისტიკურად უფრო საინტერესო ბრძოლა არის რა. მაგ ბრძოლას რო გაიგივებენ მაკგრეგორის და ხაბიბის ბრძოლასთან ორი აზრი არ არის მაგაზე რა ეს იქნება ჩაულებრივი რიმეჩი აუცილებლად რევანში იქნება შეიძლება კონორის მხარე არ არის ილია თუმცა ვაიბები არის მსგავსი რა ანუ განაისო კონორს ბაძავს ანუ მე ვიძახე უბრალოდ რომ ნოკაუტერი ტიპი
უკვე რომელსაც ჭიდაობა შეუძლია. და აქეთ რა თქმა უნდა ლეგასი ხაბიბმა რაც მოიხვეჭა, მახაჩევი მაგას აგრძელებს ახლა ვის როგორ მომგო მაგას მნიშვნელობა არ აქვს და ეგრეა. ძალიან დიდი შანსია, ნუ თავარია ჯერ 2 წონის ჩემპიონი. შეიძლება lightweight-ის გაუთობაში ძეჯიბრებოდეს უკვე ხაბიბს და ბევრისთვის უკვე წინაც არის მახაჩევი რა. რა თქმა უნდა. უფრო სანახაობრივად. ჩემი აზრით წინ არის. მით უმეტეს welter-ში ავიდა და მეორე წონის ჩემპიონი უნდა გახდეს და მე ზოგადად მახაჩევის საწინააღმდეგო რომ მართლა არ მაქვს არაფერი, მაგარი ტიპი არის ძალიან თავის მხრივ ეხა მე მესმის მისი რატომაც ამოდოდა ილიასთან ბრძოლა, მაგრამ ხაბიბს ხო რა, ხაბიბმა კიდე იცი რა თქვა მან, რომ ჩემთვისო უფრო საშიშიო მადალენა არისო, ვიდრე ილიაო რა და მან თქვა ხო რა რატომო და სხვადასხვა ლოგიკურად ელაპარაკა რა ჩემი აზრით. ოღონდ ნუ რა თქმა უნდა მე ყველას ეგრე მიაჩნია და მეც ეგრე მიმაჩნია რომ ილია უფრო საშიში არის ვიდრე მადალენა რა მადალენა ხალხი უბრალოდ ის რაც ლოგიკურად რაც ჩამოთვალა სწორი არის რომ დიდი არის ორჯერ ილიაზე და გასაგებია. Lightweight-იც არ არის ილია, ნაღდი featherweight-ი არის ჩემი აზრით. ნუ lightweight-იც არის. მაგრამ welter-ი ნაღდად არ არის რა და მაგიტომ მადალენა რა თქმა უნდა უფრო საშიში ესე ფურცელზე არის, მაგრამ ილია თავს მოაწყვეტავს მახაჩევს. გადავიდე. აუ კიდე ერთი საინტერესო რაც იყო მან უმარზე ილაპარაკა ხაბიბმა რა და უმარზე თქვა ესეთი რაღაც რომ მოკლედ ძალიან იცი როგორ რაღაც თქვა საერთოდ არ მეგონა რომ მაგას იტყო და სხვათა შორის უმარზე მე მეგონა რომ იტყო და ჯერ ვიტყვი იმას რაც მეგონა უმარზე მეგონა იტყო და რომ გვერდში უდგავართ და არა უშავს წავაგეთ ერთად წავაგეთ და ერთად მოვიპოვებთ კამერას აი ესეთ სტილში მეგონა რომ იტყო და ხაბი მაგის მაგრად თქვა ესეთი რაღაც უმარმა წავაგო და თვითონ უნდა გადალახოს ეგ წაგებაო თუ ვერ გადალახავსო ესე იგი საჩემპიონო ტიპი არასდროს არ ყოფილაო რა და ჩვენ ვერ დავეხმარებით თუ მაგაში და სხვა რეალურად ეგეც არის რა კი ეგეც არის აი რამდენი ხო არ მეგონა რომ ეხლა წარმოგიდგენია შენ რომ რამეს აკლებ და ვარჯიშის დროს ისეც რასაც ეხლა მოუმატებ და წაგების მერე არა მე მგონია ფსიქოლოგიური მხარეა მან ხო ანუ თვითონ უნდა გადალახოს ეგ ეგ ყველაფერი გამოიწვია და მაგის სიმძაფრე უფრო მეტი იქნება მარტო იმიტომ რასაც თვითონ ლაპარაკობ და უმარი და რა წარმოდგენების თვითონ ქონდა და მერაბს რო არაფასებდა მერაბი ეხლა მოინელებს სენტჰეგენს ჩაენიშნა ბრძოლა თქვათ ესეც მოინელებს სენტჰეგენს და რავი მე რაც მეოთხესაც იჭხუბებს წლის ბოლოსკენ უმარი ვერ გაეკარება კიდე დიდი ხანი საჩემპიონო ბრძოლას 5 რაუნდიანი ბრძოლა ეგრევე მერაბთან რო გაქვს ისე რომ დიდად გამოცდილებას არ აკროვებ შენ ტოპ კონტენდერებთან ვინც თავიდან ბოლომდე გადაღეჭა და ისე გადაიარა ტიპმა შეხედავ და აუ ხაო მე ვიყავ მაგის აგლიურადო აი მაგალითად იანი რომ მინაყა თუ რაც უკანა რა მერაბმა აი მე ვიყავ ხა იანის ადგილას ვფიქრობდა უეჭველი იმის ადგილას ომარის ადგილას მე ვიყავ მე ესე ვერ მიწამს მე ესე ვერ იწამს არა აქვს მნიშვნელობა მერაბისთვის რა მერაბისთვის გექნება შანსი მერაბთან თუ შედიხარ შენ გაქვს ადამიანის სკილები და რობოტის გამძლეობა რა სხვანაირად შანსი არ გაქვს ფიზიკურად. აი მაინც დაიხლება. მეხუთე რაუნდს 4 რაუნდს უგებ? მეხუთეში დაღლილი იქნები და დაგაფინიშებს. აი ზუსტად, აი შენ თვითონ მიხვედი მაგან. გუშინ აი რო ვახსენე ამირანი იყო სტუმრად თქვა. ამირანმა თქვა ეგეთი რაღაც ხო მერაბთან ერთად იყო რა რამდენი ხანი და ამირანი ამბობდა რომ მერაბმა თავის თავში წმენა იპოვა უკვე რომ დაფინიშება შეუძლიაო და დაერხა თუ ძალიან რა. აწიო ყოველს დაერხაო საერთოდ რა და ეგრეც არის რა. ზუსტად აი მანამდე ხა ომალი რო დააფინიშა მეორე პოდკასტში ზუსტად ეგ ვილაპარაკეთ ჩვენც რომ მერაბმა უკვე გაიგო აი ძალიან სუდი რაღაც გაიგო თან სხვებისთვის რა ის გაიგო რომ შეუძლია რომ აი ვაკუუმში რო ამყოფობენ ტიპებს რომ აი ეს რო ნახოს აი საზარელი რაღაც მოხდება და აი უცბად შემთხვევით რომ გაიგებს რომ რაღაც სამყარო არსებობს აი რაღაც ის იქით რა და აი FCO მორჩენილია რა ანუ შეიძლება აი ყველა იმით არ მოიგოს რა ქვია ფინიშით მაგრამ აი ძალიან მაგრად მგონია რომ მაგალითად სენტჰეგენს გააფინიშა რა არის თან იცი შეიძლება ეს ნოკაუტის ძალა არ აქვს და არც რაღაც გამორჩეული სამიშენის სკილები არ აქვს მაგრამ ძალიან დიდი შანსი აქვს მერაბს რომ ყველა ბრძოლა ფინიშით მოიგოს აი უმწეო მდგომარეობაში რა შეხვდებიან ხოლმე კონტროლის მაგრივად დარტყმას დაუწყებს ბოდი შამ სიტყვისთვის მაგრამ უმარს რო ეკაიფა მაგიტო არ დააფინიშა ხო თორე მანდა ჩეზუ ტიპი ხელებს ვეღარ წევდა ზოით
რომ დაიცვა თავს. რაზეა ვაფშე ლაპარაკი და მაგიტო რა. აუ არა ძალიან მაგარი რაღაცა. ვაჯეკით UFC-ს. მიდი. просто თემა ეხა ნახე რა, აი სეხუდოს რო ეჭყობა იმის მერე რამდენით აქ თვითონ კრივშიც მოვატებული. ხო, ძალიან სტრაიკინგში მაგრა დაჯობა. იმენა დაჯაბნა სტრაიკინგში. და რატომ თავარი თემა რა არის? ყველას აფიქრებს რომ მერაბი წამოვა, ოვერჰენდი და ჩავა ფეხში და წაგაქცევს. აი ეგ გონია ყველას და მან დურტყს. ყველაზე მაგარი ახლა იცი რა არის? გონია რომ აი ეს ყველას ვისაც მოუგო რა ტოპ კონტენდერებს მეორეჯერ რო აჩხუბო სტრაიკინგში მოუგე. ხო. და შეიძლება ყველა და. იმიტომ რომ გრჩება რა, აი ტვინში რემაჩი რო გიწევს მე რა, და ტვინში გრჩება ის, სენეგი მაგიტოა ყველაზე დიდი შანსი ხა სენეგი. რო გაისროლოს რაღაცა მთლი დავიბუხო. არა, უნდა გაისროლოს ვაფშე არა, აქ შანსი სენთეგენს, მაგრამ იმაზე მეტი შანსია აქვს. რა, იმიტომ რომ ისინი ფსიქოლოგიურად შედიან, იმიტომ რომ ტეიქდაუნი დაიწვან. იცი რა არის, აი ომალი სხვათა შორის პირველ რაუნდში კარგად გამოიყურებოდა, თუმცა ომალის პირველ რაუნდში მოხვდა. ეგათი. ომალი ისე ეგონა რომ იქ არაფერი არ მოხდებოდა. პირველ რაუნდში იყო იმისთვის თავს იკავებდა, იმიტომ მარტო რომ ტეიქდაუნი არ გაეკეთებინა მერაბს და მოხვდა და მეორე რაუნდში უკვე რომ მიხვდა რომ ტეიქდაუნს არ აკეთებსო. ჯერო, ხო, ნარტყამი ხო ქონდა, კიდე ხო ურტყა და მე ტეიქდაუნს გაუკეთა. ერთი ტეიქდაუნი ადგა, მეორე ტეიქდაუნი მორჩა რა. ხარზე გაიდო. რა უნდა მერაბი შოუმენი. ილიამ რო ორი კამერი გადაიკიდა და იქ მერაბი რომ მიდის და რა გინდაო ბიჭო? ადიო ზევითო რა, რატო არ გიჯერაო? აი ეგ არის რა, ილიამ ზუსტად ეგ თქვა რომ მერაბი ძალიან თავმდაბალი ადამიანი არის რა. თვითონაც კი ვერ წარმოუდგენია რამდენი რაღაცა შეუძლია. მე ყოველ შემთხვევაში ეგრე უყვებ. ილიამაც ეგ უთხრა, რა გინდაო ბიჭო? აი ზუსტად ეგ სიტყვები უთხრა. რა გინდაო? ადიო, უეჭველი მოუგებო, შენ შეგიძლიაო. უეჭველი გაანადგო, გადაუგებო. მაგრამ იძახის რომ პირადი სიმპათიები აქვს ვოლკანოვსკის მიმართ. აუ ხო, მაგრამ იცი რა არის საერთოდ არ ნიშნავს ჩემი აზრით ეგ დიდად არაფერს რა. ეხა მაშინ არც ილიას არ უნდა ეჭხუბა მაგალითად ოლივერასთან. თუმცა ბიჭო არა, მერაბს ინტერაქციაც ჰქონდა. სხვა იმას ალაგებს მერაბი რა, სხვა კარიერას ალაგებს საერთოდ და ილია საერთოდ სხვა ალაგებს. ილია ალაგებს მკვლელი მაგარი ლეგასის მქონე კარიერას. ილია ხო, ისეთ კარიერას ატარებს რომ გოუთობაზე იწევს უეჭველი და ეგაა მაგის მიზანი რომ მაგარი ადამიანი. მერაბი მაგარი ადამიანი ხო იქნება. აი სანპიერივით იქნება რა. აი ზუსტად. კი. უბრალოდ მაინც მგონია რომ უფრო დიდ ლეგასის დატოვებს საბოლოო ჯამში, ვიდრე სანპიერს წელს. აი 100% ვარ დარწმუნებული რომ მე 4 ბრძოლაც იქნება და რაც თქვა რომ 4 ბრძოლას ჩავატარება. აი ეგ იზამს მაგას რა. აი უეჭველი იზამს. არც ერთი ჩემპიონი არ არის ეგეთი აქტიური როგორც მერაბი არის. კიდე უარს არ იძახის ტიპი ბრძოლას. არა, თვითონ ჰანტერ შეხვდა. აი მეგონი თქვით პოდკასტში კიდე რა, ერთ-ერთ ეპიზოდში. ჰანტერ შეხვდა რაღაცა ისადილეს ძმებმა ის ეს რაღაც და იქ უთხრა და დაპოსტა მერაბმაც რომ მაჩხუბეთო რა, მინდა რომ დაკავებული ვიყო UFC-ს მხრიდან. და თვითონ თავისი თხოვნა არის ეგ, რომ იჩხუბოს რა და სენჰეგენი მე მგონია რომ შეიძლება იანი იყოს დეკემბერში, მაგრამ შეიძლება არ იყოს, ვერ გაიგებ რა მაგ წონაში უკვე ისე მიდის რემატჩები. ომალი რო ნახდად არ იქნება ეგ ცალსახად. იანმა თუ მოიგო და დენჯერა რომ მოიგებს დომინანტურად თუ გაიმარჯვა იანი იქნება დიდი ალბათობით. ხო, რა, ეხა უმარი რო ფაქტია, უმარი ჯერ კიდე აი ფსიქოლოგიური თემებით სადაწყობა მოარს, რო არ ბრუნდება ამდენი ხანი. უმარმა თუ არის ჩხუბ აზრი არა აქვს. უმარმა 1-2 ჩხუბი უნდა მოიგოს უეჭველი. ხო, უმარა ყველა დროს კარგავს. საქანელზე ესე არავინ არ მიუშვებს. გამორიცხული. არც უნდა შეიძლება მიუშვან, მაგრამ თვითონ არ უნდა. თვითონ არ უნდა. ნამუსი შეუშლის ხელს რა, მივა კი არა მიაწყდება, მაგრამ არ უნდა მიცენ რა. აი ეგ თვითონაც იციან უკვე რომ უარესად წააგებს რა. მომიშალა ნერვებია. ხო, ნიუსებიც ასე თუ ისე გავიარეთ რა. ერთი ის იყო რომ ილიასთან იყვნენ ბიჭები ჩასულები, Nelk Boys, არიან ესეთი იუთუბერები, რომლებიც 24 საათით მიდიან ესე ტიპებთან და ხო, სელებრიტებთან ჩერდებიან მოკლედ და მან ეს Nelk Boys-ი ყველა მიაწყო ილიამ რიგრიგობით, ზოგი დაასამითა, ზოგი ყვა მოაძრო ასე შემდეგ და მოკლედ კიდე ერთი თემა ის იყო რომ ხო, ამაზე ლაპარაკი მითხრა და მაგას გითხარი პოდკასტთან და ძალიან საინტერესო თემა არის ის რომ ილიას კემპი მიდის ესე რა რომ ყავს ანალიტიკოსი რომელიც შიფრავს და როგორი რაღაცა არის იცი
ილიამ ახსნა რა როგორც შიფრავენ რა მაგალითად ჩარლზ ოლივეირაზე ესეთ რაღაც თქვა რომ ჩვენ ოქტაგონი გვაქვს დანომრილიო რა მაგალითად ორი ნომერი არისო ოქტაგონის შუა ნაწილიო როგორც მახსოვს პირველი ნომერი კუთხეო რა და ასე შემდეგო რა ჩვენ ნიშნავთო და განვიხილოთ ბრძოლებსა ეს ანალიტიკოსიც ეხმარება რა თქმა უნდა მთავარი ამ თემებში ეგ არის ანალიტიკას უტარებს და უგზავნის ილიას და როგორ რაღაცებს რა სად ურტყავს ყველაზე მეტ low kicks ჩარლზ ოლივეირა რომ ოქტაგონის ნაწილში სად გრძნობს ყველაზე კომფორტულად ჩარლზ ოლივეირა თავს აი წარმოიდგინე და ორ ნომერში და სადაც წარმოიდგინე ხა როგორ დასრულდა მე ეს ყველაფერი გამოვიდა ილია შემოიტყვა ორ ნომერში ოქტაგონის ოლივეირა სადაც კომფორტულად გრძნობს თავს და უკვე ოლივეირა იმდენად შესწავლილი თემა არის ეგ რომ ოლივეირა უკვე თავშია გამჯდარი რომ ოქტაგონის ამ ნაწილში რო არის აუცილებლად წინ უნდა წავიდეს რა და რო შემოიტყვა ილიამ მაგ ნაწილში და ოლივეირა წინ წამოვიდა ზუსტად ორ ნომერში გათიშა მე გაპ ზუსტად გაპ ძალიან საინტერესო აი ჭადრაკს თამაშობს ძალიან ეგაა რა იმიტომ ამ როგორც დაიწყო ხო ის დრიბლინგზე სადოქტორო ნაშრომი უნივერსიტეტში ბრაიტონის მოგებთან ზუსტად აი რომ მიუშვა ილიას სიძამსიგეს მგონია რომ აი ბოლომდე შესწავლილი აქ ეს ილიას შემთხვევაში მგონია რომ აღარ არსებობს ეს ერთი დარტყმა გავარდება რა არა აი აღარ არსებობს შეისწავლის რაღაც აი რა უმაღლეს დონეზე ყველა მეტოქეს და მახაჩევსაც აი მგონია რომ უკვე გამოკვლევილი ყავს რაღაც დონეზე რა 1.50%-ით ეგრეა რა მაგარი გრძელი ზაფხული და ძალიან გრძელი საინტერესო ზაფხული გვაქვს ჯერ არ დამთავრებულა ზაფხული რომანდოლიძის შხობს ვიხილავთ ამ ზაფხულში მე ძალიან მაგარი შემოდგომა მოდის რავი ანუ იუსის კამისდასაც ექნება ილიას სავარაუდოდ რა მარტი რაღაცა ეგეთი ხო პერეირა ანკალავიჩი აინიშნა კი აუ რამდენი სალაპარაკო ხო მოკლედ ვიტყვე პერეირა ანკალავიჩი აინიშნა საბოლოოდ დაითანხმეს ხო პერეირა ჩემი აზრით მაგარი გამოვა პერეირა ამ ბრძოლაში ლოქინი იყო მგონია რომ აი საკუჭანაღოში იყო ჩაკეტილი და შუქს არ უშვებდა შიგნით კი აი მე პროფასკა პროფასკა ჰილი კადრანტრი ჩაინიშნა და პროფასკა ედოს თორი სხვათა შორის ავაძმებო იქ უნივერსიტეტთან დგას და გალსტუკით და მოკეთო ეხავ მივდივარ სავარჯიშოთო იძახის მოკლედ მაგარი კაცია და კაი ჩხუბები გველოდება მეგობრებო ერთი ახლა ეს გეტყვით კიდე რომ მალე იგეგმება რომ ძალიან დიდი ცვლილებები განხორციელდეს არხზე ამ შავ ფონზე აღარ ვიჯდეთ და ბევრი რაღაც შეიცვლება და გვინდა რომ გადავიდეთ ცოტა სტუდიური რაღაცებზე ასე თუ ისე და გვინდა რომ ასე თქვა ლაივის ფორმატიც მივცეთ. კი, ლაივის ფორმატი როგორ გამა. მივიშალეთ ხო? მივიშალეთ. ჩემო ძმებო დაგემშვიდობებით. კიდევ ერთხელ ბოდიში მინდა მოგიხადოთ წინა ჩეპეს გამო, წინა ეპიზოდშიც იყო, თუმცა გავს რამ აღარ განმეორდება და ეს პოდკასტი ასეთი გრძელი იმიტომ არის, რომ ავინაზღაურეთ რა. ხო. აბა. აბა, კარგია. აბა დრო